BMG კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენ საქმიან მაყურებელს. დიახ, ეს ქალების ნარატივია, მათ შორის ჩემი წამყვანობითაც. ჯერ კიდევ ადრე მიცემული პირობა, რომ მას გაუძღვებოდი გონცალაღიძესთან ერთად, ხოლო რამდენჯერმე შევასრულე. ყავს კი გადახდა უნდა. განახლებული სეზონიდან ეს გადაცემა იქნება ადგილი ძალიან ბევრი საინტერესო დებიუტისთვის და საუკეთესო გამოცდილების მქონე ქალბატონების და მამაკაცების ეთერებისთვის. გადაცემა, რომელიც თითქმის 2 წლის წინ შევქმნით, უცვლელად რჩება პლატფორმად, სადაც საქმიანი ლიდერი ქალბატონები გაგვიზიარებენ გამოცდილებას, გვეტყვიან მეტს, საკუთარ საქმიანობაზე გაგვიზიარებენ სიახლეებს, გეგმებს, გაგვიზიარებენ პრობლემებს და მათი გადაჭრის გზებს. საქმიანი და ლიდერი ქალბატონები მოყვებიან მათთვის საინტერესო ამბებს. ეს გამოცდილების გაზიარების საუკეთესო პლატფორმა იქნება და არის. თავად იქნებიან საინტერესო ისტორიის შემქმნელები, გმირები და მთხრობელები ამბისა, რომელიც აინტერესებთ. თქვენ გაინტერესებთ, მაგრამ ისინი დროა უკვე არა მხოლოდ მთხრობელები და მომყოლები, არამედ გადამცემებიც და გამავრცელებლებიც გახდნენ. ამიტომაც, როგორც გადაცემის და ფორმატის ავტორი ვეცდები ქალების ნარატივი და მისი ქალბატონები შედარებით სხვა სიმაღლეზე ავიყვანო, იმ სიმაღლეზე, რომლის მოყვანაშიც BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად მისი უცვლელი წამყვანი გვანცალაღიძეც დამეხმარა. იგი პირადად ჩემი და გუნდის ალბათ ყველაზე გამორჩეული წევრია. დიახ, არის, რადგან გადავწყვიტე, რომ ჩვენს პროფესიულ ურთიერთობაში ერთგვარი პაუზა ავიღოთ. ვთვლი, რომ ეს მხოლოდ უკეთეს პროექტებს და თანამშრომლობას მოასწავებს ჩვენ შორის, რომელიც მიმაჩნია, რომ არ არის წერტილდასმული. აი, როგორ განვითარდება ეს ყველაფერი, ამაზე ცხადია ხორციელი გვანცალაღიძე მომავალში თავად გეტყვით, თუმცა მანამდე ქალების ნარატივი და მისი შედარებით განახლებული ფორმატი სურს წარმოგიდგინოთ. გადაცემის პროლოგშივე აუნიშნე, ეს პროექტი ჩემი ავტორობით შეიქმნა საიმისოდ, რომ ქვეყნის განსაკუთრებული და გამორჩეული ქალბატონების ისტორიები ყველა შეეტყო და რასთავარია ლიდერი და საქმიანი ქალბატონების ამბები ყოფილიყო სამაგალითო ჩვენი საზოგადოების დანარჩენი წევრებისთვის. გადაცემის ისტორიამ და დინამიკამ, მისადმი ინტერესმა დაადასტურა მოლოდინი, რომ ასეთი ისტორიები და მათზე მოსაუბრეები ამ ქვეყანაში არ დაილევა, ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ამ გადაცემას მაქსიმუმ ოქტომბრის დასაწყისიდან უკვე რამდენიმეაც უკვე გამოწვრთობილი, თუმცა სხვა ამპლუაში მოვლენილი წამყვანები ეყოლება. ოქტომბრის თვემდე ჩემს რამდენიმე სტაბილურ პარტნიორთან ერთად მექნება პატივი წარმოგიდგინოთ ქალების ნარატივის მომავალი წარმოდგენებით, წამყვანებით, რომლებიც თემატურად და თემის გარეშეც აქტუალურობით და აქტუალობის შესაძენად წარმოგიდგენენ ისტორიებს და პერსონალიებს, რომლებიც ამშვენებენ დღეს ჩვენ საზოგადოებას და ქმნიან ცხოვრების, გადაწყვეტილებების საქმის საუკეთესო მაგალითებს. ამას ქმნიან თავისი ყოველდღიურობით და ამ ყოველდღიურობის ნაწილიც გახდება სწორედ ქალების ნარატივი. ნახოთ, მე იმედი მაქვს, რომ ეს მორიგი სატელევიზიო ავანტიურად შედგება, როგორც ის წარმატებით შედგა აქამდე და ყველა სხვა საინტერესო სატელევიზიო პროექტი BMG-ის წიაღში. ახლა კი სიახლეების დროც დადგა. მას ტრადიციულად BMG-ის გუნდის ერთ-ერთი წევრი გაგვაცნობს, ის ანუკა ჯოხაძეა. მასთან ერთად თქვენთვის, ჩვენი მაყურებლებისათვის საინტერესო ამბებს უკვე ჩვენი ჟურნალისტები ყოველი გადაცემისთვის აუცილებლად მოამზადებენ. ანუკა სულ რამდენიმე საათის წინ უკვე იყო საქმიანი დილის ეთერშიც, მე მგონი, უკვე ამერია თუ არა და ანუკა დილამშვიდობის კიდევ ერთხელ და როგორც ვიცი საინტერესო ამბები გვაქვს და მიუხედავად იმისა, რომ საშემოდგომო სესია ოფიციალურად არ გახსნილა, პარლამენტში აქტიურობენ. იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა ფემიციდის შესახებ ქალთა მოძრაობის პეტიციას პრინციპების დონეზეც უკვე გაიზიარა, მაგრამ ვიცი, რომ კიდევ ბევრი ამბავი გაქვს.
კიდევ ერთხელ გამარჯობა გიორგი, მივესალმები ქალების ნარატივის მაყურებელს. გიორგი, რადგან ამ თემით დავიწყეთ, მოდი მაყურებელს უფრო დეტალურად უთხრეთ რა ხდება. იურიდიულ კომიტეტს მიაჩნია, რომ გენდერული ნიშნით მკვლელობისთვის სისხლით სამართლებრივი პასუხისმგებლობის დაწესებასა და გამკაცრებასთან დაკავშირებული ცვლილებები მთავრობის მიერ უკვე ინიცირებული ფარგლებში უნდა მოხდეს. ამ დოკუმენტში აღნიშნულია, რომ მთავრობის კანონპროექტი ქალთა მოძრაობის პეტიციით წარმოდგენილ საკითხებს მოიცავს და კონსტიტუციით გარანტირებულ თანასწორობის პრინციპებთან შესაბამისობაშია. უფრო ზუსტად რომ გითხრათ, საუბარია სისხლის სამართლის კოდექსში გენდერის ან გენდერული იდენტობის ნიშნით ჩადენილი დანაშაულის დამამძიმებელ გარემოებად გამოყოფაზე. ჩვენს მაყურებელს იმასაც შევახსენებ, რომ ქალთა მოძრაობამ პარლამენტს 26 აპრილს მიმართა და სისხლის სამართლის კოდექსში ფემიციდის აკრძალვის შესახებ სპეციალური მუხლის მიღება ან გენდერულად მოტივირებული მკვლელობის დამამძიმებელ გარემოებად გამოყოფა მოსთხოვა. გარდა ამისა, მოძრაობა პარლამენტს თხოვს ამ დანაშაულისთვის 13-დან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთა განსაზღვროს, ხოლო სხვა დამამძიმებელი გარემოებების არსებობის შემთხვევაში უვადო პატიმრობა. თბილისში ასეთი ამბებია, თუმცა ვიდრე ამ საკითხზე მუშაობა დასრულდება, იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე ეკაბესელია პარიზში დღეს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის იურიდიულ საკითხთა და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაში იღებს მონაწილეობას. კომიტეტი ევროპის საბჭოსა და მისი წევრი სახელმწიფოებისთვის გაეროს ადამიანის უფლებათა მექანიზმებთან თანამშრომლობის კუთხით არსებულ გამოწვევებზე, ანგარიშისა და რეზოლუციის პროექტებს განიხილავს და რეკომენდაციების პროექტსაც მიიღებს. ანუკა, ერთი რაც შევამჩნიე, რადგან პარლამენტზე და მისი წევრების საქმიანობაზე ვსაუბრობთ, ვიცე-სპიკერის განცხადება მინდა გავიხსენო. საქმიანი დილის ეთერში სულ რაღაც საათნახევრის წინ იგივე ლევან აღდგომელაშვილს ვესაუბრეთ, რომელიც მთავრობის გადაწყვეტილებას და იმ განმარტებებსაც მინისტრთა კაბინეტის წევრებმა გააკეთეს, კატეგორიულად არ ეთანხმება. კარგია, რომ ერთგვარად მეორე მხარის პოზიციის გაჟღერების შესაძლებლობა კიდევ ერთხელ გვაქვს. ვუსმინე რა თქმა უნდა თქვენს ეთერს და პირველი სწორედ თამარ ჩუგაშვილის კომენტარი გამახსენდა, რომელიც წინსწრები პასუხივი ჟღერს, შეიძლება ასეც ითქვას. პარლამენტის ვიცე-სპიკერი ამბობს, რომ ომეგა ჯგუფი მედია საშუალებასთან კავშირს ბოროტად იყენებს. როგორც თამარ ჩუგაშვილი აღნიშნავს, კომპანიებმა გადასახადები უნდა გადაიხანდონ და მეწილეებმა ერთმანეთთან ურთიერთობები სახელმწიფოს ჩარევის გარეშე უნდა გაარკვიონ. კარგი, ვნახოთ. როგორ გაგრძელდება და საქმის კურსში ალბათ ბექაბაციკაძის ეთერების საშუალებითაც აუცილებლად ვიქნებით. რა თქმა უნდა. საერთაშორისო ბაზარზე კი ქართველი დიზაინერების პროდუქცია კიდევ უფრო მოთხოვნადი ხდება. ბოლო 6 თვეში შეკვეთებს დიზაინერები სტაბილურად იღებენ. სააგენტო აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით 7 ქართველი დიზაინერის პროდუქცია პარიზში, მორდეს შოურუმში, მეისონ ფაირამიტსა და პეიპერმაში ტაიგერის შოურუმებში იქნება წარმოდგენილი. რის შედეგადაც მათ საერთაშორისო ბაზარზე 220,000 ევროს ღირებულების პროდუქციის რეალიზაცია შეძლეს. თუ შევადარებთ გასულ შემოდგომა-ზამთრის კოლექციის რეალიზაციას, მაშინ მხოლოდ 170,000 ევროს პროდუქციის ექსპორტი იყო განხორციელებული. რა თქმა უნდა, მხოლოდ ევროკავშირის ბაზარზე. შოურუმები პარიზის მოდის კვირაულის ფარგლებში 4-ჯერ იმართება. დიზაინისა და მოდის სფეროში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბურია და ტრადიციულად მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან 100-მდე კომპანიას, 120-ზე მეტ შემსყიდველს, ეგრეთ წოდებულ ბაიერს და პრესის წარმომადგენელს მასპინძლობს. 25 სექტემბრიდან 2 ოქტომბრის ჩათვლით კი პარიზის მოდის კვირაულის პარალელურად არაერთი ღონისძიება და შოურუმი იქნება გამართული, რომელშიც მონაწილეობას მინიმუმ 10 ქართველი დიზაინერი მიიღებს. დიზაინერების რაოდენობა კი შეზღუდული არ არის. ქართველი ჭკვიანი ბეჭდის ქნიქის დამფუძნებლები იაპონიის ბაზარზე შესვლაზე მუშაობენ. კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებელი გიორგი მიქაცაძე BMG-სთან აცხადებს, რომ აზიის ბაზარზე შესვლასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები უკვე მიმდინარეობს. გარდა ამისა, კომპანია ჭკვიანი ბეჭდისთვის ახალი ფუნქციების დამატებაზეც მუშაობს. უკვე რამდენიმე თვეა ბეჭედი საერთაშორისო ონლაინ გაყიდვების ქსელში Amazon-ზე ჩაეშვა. გიორგი მიქაცაძე ამბობს, რომ დაინტერესება საკმაოდ მაღალია. მისი მეთქვით, მყიდველები ძირითადად კანადიდან და ამერიკის შეერთებული შტატებიდან არიან, თუმცა შეკვეთები მთელი მსოფლიოდან ფიქსირდება, მათ შორის აფრიკიდანაც. ქნიქი ხის პირველი ჭკვიანი ბეჭედია, რომელიც ტრადიციულ ბუნებრივ მასალებს და თანამედროვე ტექნოლოგიებს აერთიანებს. ჭკვიანი ბეჭდის აპლიკაციით შესაძლებელია Android-ის ტიპის ტელეფონიდან საკონტაქტო მონაცემების, ლინკების, ტექსტების ან სხვა ნებისმიერი მცირე ზომის ინფორმაციის ჩაწერა და სხვა ტელეფონზე ერთი ხელის შეხებით გადატანა. ქნიკი ასევე ინახავს მფლობელის სამედიცინო ინფორმაციას. შესაძლებელია კინოთეატრისა და თუ სხვა ღონისძიებების ბილეთების ონლაინ ჩატვირთვა. სამსახურისა თუ ფიტნეს ცენტრის საშუის ჩატვირთვა და ასე შემდეგ. მას ასევე აქვს Android-ის smartphone-ის განბლოკვის, ფანრის გახსნის, მაღვიძარის დაყენებისა და სხვა მრავალი ფუნქცია. მე მაინც დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს საზღვრების მიღმაც ძალიან ბევრი საინტერესო ამბავია და
არც იმაში გამოგრჩებოდა, დარწმუნებული ვარ, გუშინდელი ფეხბურთის მარჩამდე სპორტის გულშემატკივრები ამერიკულ ჩოგბუტს ძალიან დიდი ინტერესით და ყურადღებით ადევნებდნენ თვალყურს. დიახ, გიორგი და კორტების ფავორიტს და ხმაურიან განცხადებებზე აუცილებლად მოგიყვებით, თუმცა იქამდე მსოფლიოს ახალ ამბებს იუნესკოს ახალი კვლევის შედეგებით დავიწყებ. ბოლო 50 წლის მანძილზე განათლების სფეროში მიღწეული წარმატებების მიუხედავად, ახალი კვლევის მიხედვით მსოფლიოში წერა-კითხვის უცოდინარი 750 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. აღსანიშნავია, რომ წერა-კითხვის უცოდინარი ადამიანების 2/3-ს ქალები შეადგენენ. ამასთან, ბოლო 50 წლის მანძილზე მსოფლიოში ახალგაზრდებს შორის წიგნიერების დონის ზრდა მაინც ფიქსირდება. წერა-კითხვის უცოდინარი ადამიანების 45% სამხრეთ აზიაში, 27% საჰარას სამხრეთ მდებარე აფრიკის ნაწილში, 10% აღმოსავლეთ და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიაში, 9% ჩრდილოეთ აფრიკასა და დასავლეთ აზიაში, 4% კი ლათინურ ამერიკასა და კარიბის ზღვის ქვეყნებში ცხოვრობს. სენატორ ჯონ მაკკეინის ადგილი კი შესაძლოა მისმა მეუღლემ სინდი მაკკეინმა დაიკავოს. ამის შესახებ ინფორმაციას The New York Times-ი რესპუბლიკური პარტიის წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს. არიზონას შტატის გუბერნატორმა დიკ დიუსიმ შესაძლოა გარდაცვლილი სენატორის ჯონ მაკკეინის ადგილზე სენატში მისი მეუღლე სინდი მაკკეინი დანიშნოს. არიზონას გუბერნატორის მიერ სენატორ ჯონ მაკკეინის ადგილზე დანიშნული პირი ამ ადგილს 2020 წლის ნოემბრამდე დაიკავებს, რის შემდეგაც არჩევნები ჩატარდება. სხვა შესაძლო კანდიდატურებს შორის ასევე სახელდება ყოფილი რესპუბლიკელი სენატორი ჯონ კილი, ასევე კონგრესმენები ჯონ შედეგი და მეც სალმონი. და ბოლოს ქალების სპორტშიც არანაკლები აქტიურობით გამოირჩევიან. ამერიკის შეერთებული შტატების ღია პირველობაზე ქალთა ტურნირი დასრულდა, სადაც ფინალში სერენა უილიამსი იაპონელმა მეტოქემ ნაომი ოსაკამ დაამარცხა. თუმცა მანამდე სერენა უილიამსმა ამერიკის შეერთებული შტატის ღია პირველობის ფინალში სკანდალი მოაწყო. კერძოდ უილიამსმა რამდენჯერმე გააპროტესტა მსაჯის გადაწყვეტილება, რის გამოც მატჩის ყველაზე მნიშვნელოვან მომენტში მეორე სეტში 3-4-ზე უილიამსი ერთი გეიმით დასაჯეს და ნაომი ოსაკას უპირატესობა 2 გეიმი გახდა. სერენას პირველი გაფრთხილება მეორე სეტის დასაწყისში მისცა მთავარმა არბიტრმა. მეორე გაფრთხილება უილიამსმა ჩოგნის დამტვრევისთვის მიიღო, როცა მეხუთე გეიმში თავისი გეიმი დათმო. ამის გამო სერენამ საჭს სიტყვიერადაც კი დაუპირისპირდა. ამერიკის შეერთებული შტატების ღია პირველობაზე ქალთა ტურნირის გამარჯვებული იაპონელი პირველად გახდა. ნაომი ოსაკამ სერენა უილიამსი 6-2, 6-4 დაამარცხა. სამყაროთვის მნიშვნელოვანი მოვლენა სერენა უილიამსის ემოციურმა გამოსვლება მაინც ვერ დაჩრდილა. ისე მოდი თანხებში გადავიტანოთ. ყველაფერი ერთ ჯამში მას $17,000 ჯარიმად დაუჯდა, ანუ დაეკისრა იმ შელაპარაკებების გამო, რომელიც რეფერებთან და მსაჯებთან გამართა. სერენა უილიამსი 31-ე თამაშობდა დიდი სლემის ჩემპიონატის ფინალში და მისი მეტოქე 19 წლის ნაომი ოსაკა კი პირველად. ოსაკა გახდა პირველი იაპონელი ქალი ჩოგბურთელი, ვინც დიდი სლემის ტურნირი მოიგო. ოსაკა იაპონელების ოჯახში დაიბადა და შეერთებულ შტატებში გაიზარდა. კარგი, თანამედროვე სამყარო კი მუდმივად ვითარდება და ერწყმის ციფრულ ტექნოლოგიებს, სხვადასხვა პროფესიები გადიან ტრანსფორმაციას, მათ ნაწილს კი რობოტები ანაცვლებენ, სწორედ ამიტომ Forbes Women-ი კითხავს თავაზობს ციფრული პროფესიების ჩამონათვალს, რომლებიც ქალებისთვის სულ უფრო და უფრო მიმზიდველი და საინტერესო ხდება. კესო კაციტაძე გვერდება, კესო დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. დილამშვიდობის გიორგი, ციფრული ეკონომიკა ქალებს სხვადასხვა თანამედროვე პროფესიებში ფართო მასშტაბის შესაძლებლობებს თავაზობს. არსებობს სხვადასხვა ისეთი პროფესიები, რომლებმაც ეგრეთ წოდებული გაციფრულების პროცესი უკვე გაიარა და ახლა მსოფლიოს ქალებს წარმატების ახალ და განსხვავებულ გზებს უხსნის. Forbes Women-ი ავრცელებს იმ ციფრული პროფესიების ჩამონათვალს, რომელიც უკვე არსებობს და განვითარების პროცესში ქალების მხრიდან მეტ ჩართულობას საჭიროებს. თუ რომელი ციფრული პროფესიებს თავაზობს Forbes-ი ქალებს, როგორ ვითარდება ციფრული ეკონომიკა და როგორია მათი მომავალი ვნახოთ სიუჟეტში. I suffered from depression since I was 13 years old. I was around 19. კალიფორნიის უნივერსიტეტის ფსიქოლოგების კვლევის მიხედვით თანამედროვე მოზარდების 50%-ს დეპრესიული აშლილობა აქვს, ხოლო ინფორმაციული ზეწოლის დონე წლიდან წლამდე მატულობს. მეცნიერებმა პირდაპირ პარალელი გაავლეს თანამედროვე ადამიანების ფსიქოლოგიურ მდგომარეობასა და ელექტრონული მოწყობილობების, კერძოდ სმარტფონების განვითარების დონესთან. სწორედ ამიტომ უნივერსიტეტმა შეიმუშავა ფსიქოთერაპიის თანამედროვე მეთოდი, ვირტუალური ფსიქოლოგია, რომელიც შეისწავლის ვირტუალური სამყაროს სუბიექტების ურთიერთქმედებასა და კიბერსივრცის გავლენას ადამიანებზე.
ადამიანები ვირტუალურ სამყაროში ქმნიან საკუთარი თავის ისეთ ვერსიას, როგორებიც სურთ რომ იყვნენ. ეს არის ეგრეთ წოდებული მეორე ცხოვრება, სადაც მეტ ყურადღებას იპყრობენ, სადაც ყიდულობენ სასურველ ნივთებს. მნიშვნელოვანია ინტერნეტი გამოვიყენოთ უფრო საჭირო საკითხებისთვის. ახალი კვლევების მიხედვით მოზარდები სულ უფრო და უფრო მეტ დროს უთმობენ სმარტფონებს, რის შედეგადაც ხდებიან ასოციალურები და გარე სამყაროსთან კონტაქტი უჭირთ. მიუხედავად იმისა, რომ პროგრამირება მამაკაცურ პროფესიად აღიქმება, Forbes-ის სიაში პროგრამირება და IT ტექნოლოგიებიც მოხვდა, რადგან ამ პროფესიის მქონე ქალთა რაოდენობა დღითი დღე იზრდება. Facebook-ში კი IT ტექნოლოგიების თანამშრომელთა 17%-ს ქალები წარმოადგენენ. საინტერესოა ის ფაქტიც, რომ პროგრამირების სპეციალისტებს აქვთ შესაძლებლობა იმუშაონ დისტანციურად. სწორედ ამიტომ ეს პროფესია უფრო და უფრო მიმზიდველი ხდება ქალებისთვის. რაც შეეხება საგანმანათლებლო სფეროს, ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციამ ჩაატარა კვლევა, რომლის მიხედვითაც მასწავლებლების პროფესიით ძირითადად ქალები არიან დაინტერესებული და მსოფლიოს მასწავლებლების 70% ქალები არიან. გაციფრულების პერიოდში საგანმანათლებლო პროცესი ცვლილებებს გადის. ასევე მიმდინარეობს მუშაობა მასწავლებლებისთვის ციფრული სწავლების უნარების განვითარების კუთხით. სწორედ ამიტომ ქალი მასწავლებლებისთვის პრესტიჟულ უნივერსიტეტში მუშაობისთვის გაციფრულების პროცესი საკმაოდ დიდი შესაძლებლობაა. თანამედროვე ციფრული ტექნიკა არაერთ საშუალებას იძლევა იმისთვის, რომ საბუღალტრო საქმე კომპიუტერულმა მანქანებმა შეითავსოს. თუმცა რაოდენობრივი მონაცემების შეყვანა პროგრამაში სპეციალისტის არსებობას საჭიროებს. აღსანიშნავია, რომ ბუღალტრის პროფესია უკვე გადის გარკვეულ ტრანსფორმაციას გაციფრულების მიმართულებით. ამ სფეროში კომპეტენციის ასამაღლებლად და წარმატების მისაღწევად კი ციფრული ბუღალტერიის ტრენინგების გავლაა საჭირო. ელექტრონული კომერცია ფაქტობრივად პირველი მიმართულებაა, რომელიც ეკონომიკის გაციფრულების ეპოქაში გაჩნდა. 2017 წლის მონაცემების მიხედვით, ჩინური ონლაინ პლატფორმების ნახევარზე მეტი ქალების მფლობელობაშია. ექსპერტების აზრით კი 2024 წლისთვის ტრადიციული სავაჭრო პლატფორმების მოგება ონლაინ მაღაზიებთან შედარებით საგრძნობლად ნაკლები გახდება. Forbes-ის ციფრული პროფესიების ჩამონათვალში ასევე მოხდა 3D დიზაინი, რომლის საშუალებითაც თანამედროვე დიზაინერებს შეუძლიათ შექმნან სხვადასხვა პროდუქციის 3D ვერსია. მსოფლიოსის უამრავი წარმატებული ქალი დიზაინერია ცნობილი. ამ სფეროს მომავალი კი სწორედ გაციფრულებასა და თანამედროვე ტექნოლოგიებშია. მისი სახელმწიფო კარიერა სრულად დაინთქა შავი ზღვის მიერ. სადაც არაჩვეულებრივი ანაკლიასითი უნდა გაშენდეს. ოფისის სავსე პროფესიონალებით ფაქტიურად 24 საათიანი რეჟიმი და შრომა მთელი მსოფლიოს მასშტაბით საქართველოსთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან გამოწვევაზე და პროექტზე, რომელსაც მრავალი მიმართულება აქვს. მომავლის ქალაქად წოდებული ანაკლიასითის ქეთი ბოჭორიშვილი უდგა სათავეში. დიახ, ქეთი ბოჭორიშვილი, რომელმაც მე მგონი თავისი პირადი და პროფესიული ცხოვრების ბევრი წელიწადი საჯარო სამსახურს და საქართველოსთვის ინვესტიციების მოზიდვას, მისი ცნობადობის ამაღლებას მიუძღვნა, დღეს მთელ ქალაქს აშენებს. მე არასოდეს ვუშვებ შანსს ხელიდან, შევხვდა ჩემს მეგობარს და გავესაუბრო, მოვიკითხო მისი აზრი ბევრ თემაზე და მოხარული ვარ, რომ ტრადიცია არ ერღვევა და ქეთი ბოჭორიშვილი გახსნის ქალების ნარატივის წლევანდელ სეზონს. ქეთი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. შუადღე მშვიდობისა, მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ სეზონის გახსნას და ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ საინტერესო გადაცემას და ესე რომ ვთქვათ, სიახლეებს შემოგთავაზებთ და უკვე ველოდები და ასევე რა თქმა უნდა მოხარული ვარ, რომ თქვენი პირველი სტუმარი ვარ ამ გადაცემაში ამ სეზონზე. მე მაინტერესებს სიახლეები, რაც ხდება ანაკლიასითში. თქვენი ოფისი არ გვაკლებს ინფორმაციებს, ჩვენი ვებით და ჩვენი ინფორმაციები, მაგრამ ეს იმდენად კალეიდოსკოპურად სწრაფად ხდება, რომ რთული გამოსაჭერის გახდი ამ ბოლო დროს დედაქალაქში, არც მანამდე უჩიოდი ამ პრობლემას, მაგრამ დღეს განსაკუთრებით რა ეტაპზე ვართ და რა ეტაპზეა პროექტი. მინდა აღნიშნო, რომ ორივე პროექტი და რა თქმა უნდა ხაზია გასაცმელი, რომ ხმაწყლოვანი პორტი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტია და ყველაზე
მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტია, რომელიც თავარი ესე რომ ვთქვათ, მამოძრავებელი ძალა არის ყველა პროექტის. ძალიან ბევრი სიახლეა ამ მიმართულებითაც. თავდაპირველად აღნიშნავ, რომ ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის ფარგლებში ძალიან დიდი სიახლეებს სულ აი ამ კვირაში ძალიან ბევრ ზავაანონსებთ. მათ შორის არის რომ სამუშაოების დაწყება ძალიან აქტიურ ფაზაში გადადის. მინდა აღვნიშნო, რომ ანაკლის განვითარების კონსორციუმმა ხელშეკრულებას მოაწერა დანიურ კომპანიასთან დაღრმავებასთან დაკავშირებით, რომელიც არის ერთ-ერთი წამყვანი კომპანია და ეს ტექნიკა სკერის დაღრმავება, კი ბატონო, რომელიც და ეს უკვე გემით ბოსფორს გამოსცდა და სულ რამოდენიმე დღეში უკვე შემოვა საქართველოში და ამის ოფიციალური გახსნა, რომელიც ასევე ძალიან მსხვილ მასშტაბურ ზღვის სამუშაოების დაწყებას უკავშირდება, სულ უახლოეს დღეებში შედგება და რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი წარმატება არის როგორც ჩვენი ორგანიზაციისათვის, ასევე მთელი ქვეყნისათვის. აქვე დავძენ რომ დღეს მოვდივარ სასტუმრო მარიოტიდან, სადაც ასევე ანაკლის განვითარების კონსორციუმმა და ამერიკის შეერთებული შტატების USAID-ის თანამშრომლობის ხელშეკრულებას მოვაწერეთ ხელი, რომელიც ითვალისწინებს პირველად ეტაპზე $2 მილიონი ინვესტირებას რეგიონში, რაც გულისხმობს მცირე და საშუალო და მიკრომეწარმეობის ხელშეწყობას, რადგან ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ამ პროექტის ფარგლებში მოხდეს ადგილობრივების ჩართულობა და ადგილობრივებმა სარგებელი მიიღონ. შესაბამისად, მნიშვნელოვანია მათი უნარების გაუმჯობესება მრავალმხრივ მოხდეს. ჩვენ ასევე მშვიდობის კორპუსთან, ამერიკის შეერთებული შტატების კორპუსთან დახმარებით ინგლისურენოვან გაკვეთილებს ვატარებთ, რაც ასევე მნიშვნელოვანია, რადგან ადგილობრივებმა უნდა იცოდნენ ინგლისური ენა, რადგან ეს თუნდაც მათი პირველი ესე რომ ვთქვათ, უმნიშვნელოვანესი უნარი არის, რომელიც საერთაშორისო პროექტში ჩართულობას განაპირობებს და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ზღვაში წვეთი იმ პროექტებთან შედარებით, რაც გვაქვს აგეგმილი მრავალმხრივ, რომელიც ასევე ითვალისწინებს როგორც მყარი ინფრასტრუქტურის შექმნას, ასევე უნარების გაუმჯობესებას ადგილობრივ მოსახლეობაში. ბოლო პერიოდის ინვესტორების ინტერესს თუ გავითვალისწინებთ საქართველოს მიმართ, გამოსაყოფია მაინც ოპეკის ვიცე-პრეზიდენტის ჩამოსვლა, რაც საქართველოსთვის ერთმნიშვნელოვნად ძალიან დიდი მიღწევაა. იყვნენ ჩინელი, სხვა ქვეყნების წარმომადგენლები, რომელსაც ჰქონდათ შეხვედრა როგორც ქვეყნის მთავრობასთან, მაგრამ ცალსახა იყო ინტერესი, რომ ისინი ჩამოიყვანა ანაკლის პორტის, ანაკლია სითის პროექტმა, მთლიანად ამ პროექტმა. დღეს რომელი ინვესტორები შეგიძლია გამოყო, როგორც განსაკუთრებით დაინტერესებული. კი ბატონო, მე ასევე პროექტის ფარგლებში აღნიშნავ, რომ მანდატის წერილი გვაქვს ხელმოწერილი წამყვან საერთაშორისო განვითარებელ ბანკებთან და მიდის აქტიური შესწავლა პროექტის დაფინანსების კუთხით. ასევე დავამატებ, რომ ქალაქ სიტის ფარგლებში ჩვენ უკვე თითქმის დავასრულეთ ეკონომიკური შესწავლა და ამ ეკონომიკურ შესწავლაზე მორგებული უკვე დაგეგმარება მიმდინარეობს სპეციალურ ეკონომიკურ ზონაში, რომელიც თავდაპირველად პირველ ფაზაში ეს არის ინდუსტრიული და ლოგისტიკური მიმართულებები, სუბუქ მრეწველობაზე აქცენტით და მინდა აღვნიშნო, რომ უახლოეს მომავალში ჩვენ დეტალურ პრეზენტაციას გავაკეთებთ, თუ რატო შეირჩა და რა მეთოდოლოგიით შეირჩა ის დარგები, რომელზეც აქცენტს განხორციელდება დასაწყისში. მინდა აღვნიშნო, რომ ამ უახლოეს პერიოდში ჩვენ ასევე თითქმის 100-ზე მეტ კომპანიასთან ვაწარმოებთ მოლაპარაკებას, ვცდილობთ და ამ შემთხვევაში სანამ თუნდაც ანაკლის პროექტს გავაცნობთ, აქ ხდება რეგიონის გაცნობა და განსაკუთრებით ამ შუა კორიდორის, შემდეგ ხდება უკვე ქვეყნის გაცნობა და ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის შესახებ პერსპექტივების დანახება და უკვე შემდეგ მოდის კონკრეტულად ანაკლის სპეციალური ეკონომიკური ზონა და რატომ უნდა იყოს საერთაშორისო კომპანია წარმოდგენილი ამ ზონაში. სწორედ ამ ნაბიჯების, ძალიან დიდი როლი ისევ და ისევ, რა თქმა უნდა, ქვეყნის საინვესტიციო კლიმატზე და ქვეყნის გარემოზე მოდის და შესაბამისად ამ მიმართულებას ისევ აქტიურად ვაგრძელებთ. მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტი ქართული კომპანიებისათვის არის შანსი, რომ გაფართოვდნენ განსაკუთრებულად ექსპორტზე ორიენტირებული კომპანიებისათვის, ხოლო საერთაშორისო კომპანიებისათვის ეს არის რეგიონში შემოსასვლელი ძალიან კარგი პლატფორმა და სწორედ ამ მიზნით ვაინტერესებთ მათ. აღსანიშნავია, რომ წამყვან ლოგისტიკურ კომპანიებთან თითქმის ყველასთან გვაქვს პირდაპირ ურთიერთობა, მათ შორის გამოვყოფ, რომ უკვე ჩვენ წინასწარი ხელშეკრულებები გვაქვს გაფორმებული ისეთ საერთაშორისო ლოგისტიკურ კომპანიასთან, როგორიც არის Kerry Logistics, Agility, Gerbuderwise, რომელიც თბილისში უკვე აქტიურად აწარმოებს. ეს უკვე მოქმედი წინასწარი ხელშეკრულებებია და ჩვენ უკვე ერთად ვაკეთებთ
შესწავლას, ერთად ვაკეთებთ დაგეგმარების ოპტიმიზაციას, რათა მათზე საერთაშორისო სტანდარტებზე მორგებული ლოგისტიკური და ინდუსტრიული ზონა შევქმნათ. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ძალიან ბევრი მოლაპარაკება გვაქვს სულ წარმოებელ კომპანიებთან და უკვე იმედს ვიტოვებთ, რომ როგორც კი პორტი და ზონა შემდეგ ეტაპზე გადადიან, უკვე აღვნიშნე, რომ აქტიური მშენებლობა მიმდინარეობს, არ თუ იწყება, უკვე რა თქმა უნდა ჩვენ კონკრეტული პარტნიორების დასახელებისაგან აღარ შევიკავებ თავს, რადგან მათი კონკრეტული ინტერესები გამოჩნდება და აქვე დავამატებ, რომ ძალიან დიდი ინტერესია ქართული კომპანიების მიმართ, განსაკუთრებით მათ მხრიდან, ვინც ექსპორტზე ორიენტირებულია და თავიანთი ბიზნეს საქმიანობა საქართველოში არ შემოიფარგლება. სწორედ ეს პროექტი აძლევთ მათ შესაძლებლობას, რომ გაფართოვდნენ და ჩვენი მიზანიც ეს არის დანაკლისის ღრმაწლოვანი პორტისა და ზონის მეშვეობით რეალურად ქართველმა კომპანიებმა მინიმუმ 30%-ით გაზარდონ თავიანთი ბიზნეს საქმიანობა, ხოლო ახალი საერთაშორისო კომპანიებისათვის ეს იყოს ყველაზე მომხიბვლელი და ესე რომ ვთქვათ უკონკურენტო ადგილი ბიზნესის საწარმოებლად, როგორც წარმოების მიმართულებით, ასევე სერვისების მიმართულებით. კეთი, მე ვისარგებლებ ერთადერთი მომენტით, რამაც შეცვალა ჩემი კითხვების თანამიმდევრობა და ამით ამოწურა ორი მიზეზის გამო, რომ დაანონსე, რომ ამ კვირაში ძალიან ბევრი სიახლე იქნება. თან ვატყობ, რომ ამ კვირაში ჩვენ კიდევ შევხვდებით და ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე, მინდა ვისარგებლო და იქნებოდა გამოგვივიდეს შენი ბავშვობის ერთ-ერთი ოცნება, რომ რაღაცას შეხსიერთ, უფრო მეტად გამოჩნდეთ ცოტა სხვა ამპლუაში ტელევიზიით. თუმცა ამაზეც მე ერთად ვიმსჯელოთ. და დიდი სიამოვნებით. მეგონი საინტერესო რაღაცაა. მე წარმატება მინდა გისურვო გელით ამ კვირაში. თქვენ გუნდის წარმომადგენელს პირდაპირ ეთერში ქეთი ბოჭორიშვილი მას წარმატებას უსურვებ და ეპილოგისთვის კიდევ ერთი ამბავი გუშინ ხანგრძლივი, მაგრამ წარმატებული და შედეგიანი მშობიარობის შედეგად როგორც იქნა იშვა ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატის და დიდი გაგვივება ამ ამბავს არ გამოუწვევია, მაგრამ საინტერესო იყო ამ ამბის თავარი მოქმედი პირის და ბენეფიციარის სალომე ზურაბიშვილის კომენტარი. მოვისმინოთ. მართლა მოლოდინი, ძალიან გახარებული ვარ ამ საღამოს, ასევე ვარ მადლიერი ამ ხარდაჭერისთვის, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მგონი, რომ ეს არის ძალიან დადებითი გადაწყვეტილება, დადებითი ცხადია ჩემთვის, მართველ პარტიისთვისაც მე მგონი, რომ ეს არის სწორი და დემოკრატიული გადაწყვეტილება და მე მგონი ეს არის ქვეყნისთვის ძალიან სწორი გადაწყვეტილება. და უკვე ამ დღიდან ველოდები გამარჯვებას. ხო, არჩევნები სადღაც თვენახევარში იქნება და მანამდეც და არჩევნების შემდეგაც შემოძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, გისურვებთ ისეთ ბედნიერ და ამაღლებულ ხასიათზე ყოფნას, როგორც გუშინ საღამოს 7 საათისთვის ქართული ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი გახდათ. ეს ქალების ნარატივი იყო, მე გიორგი ისაკაძე ვარ. ყველამდე. Ain't no valley